გესალმებით ანა, მადლობა ჩართვისთვის. Სანამ გკითხავთ პარლამენტში მიმდინარე პროცესებზე, მოქალაქეებისთვის, აი მე დავაანონსე რომ რა საკითხებზე მუშაობენ და მსჯელობენ დეპუტატები მეთქი. Მანამდე მე მინდა ერთი შეკითხვა დავსვა. Ბოლო დღეებში ისევ გაჩნდა კითხვები ამ შეწყალება არ შეწყალებასთან დაკავშირებით მესამე პრეზიდენტის და მე წავუკითხე მაყურებელს თქვენი წევრის ლევან სამუშიას განმარტება, როგორც იურისტის. Amaze, რაღაც ასრთა სხვადასხვაობა იყო, ლევანი წერს რომ როცა არც ერთ ბრალდების საქმეზე აკვეთის ღონისძიების არც ერთი ფორმა შეფარდებული არ აქვს, შეწყალების შემთხვევაში ნიშნავს, რომ ის გათავისუფლდება დაუყოვნებლივო, არადა სხვა ახსნას და არგუმენტებს ვისმენდით თავად სალომე ზურაბიშვილისგან. Აი თქვენ იურისტი ხართ, მე მინდა ერთი შეკითხვა სწორედ ამ თემას დავუთმოთ. Თქვენ როგორ გესახებათ ეს პროცესი, როგორც გამოსავალი თუ გზა, აი ამ არსებული სიტუაციიდან რომ გამოვიდეთ, მათ შორის ჩვენ ვიცით ევროპარლამენტარების დამოკიდებულება და გარკვეული ხელის შემშლელი, ასე ვთქვათ, ფაქტორი, რატომ არის მესამე პრეზიდენტის ამ მდგომარეობაში ყოფნა. Დიახ, პირველ რიგში მაია იმისთვის, რომ ამ ვითარებიდან გამოვიდეთ, ალბათ რაღაცეების ანალიზი და რეფლექსია გვმართებს, იმიტომ რომ ჩიხში რო შევდივართ, მერე უკვე ჩიხში ხარ და იქედან ბევრი ასარჩევი აღარ რჩება, ამიტომ რაღაცნაირად მე მგონი არა პოლიტიკოსების ვალი ამ ქვეყანაში ისიც არის, რომ ჩიხების პრევენცია მოხდეს. Თორე როცა უკვე იქ ხარ, მერე ძალიან ძიმე არის ხშირად ორი ალტერნატივაც აღარ რჩება, ერთადერთი გზა რჩება. Ეს ერთადერთი გზა ახლა არის ის, რომ როგორმე ეს პროცესი უნდა დასრულდეს და მიხეილ სააკაშვილი სამკურნალოდ საზღვარგარეთ უნდა იქნას გადაყვანილი. Ამაზე უფრო გონივრული, მე აღარ საუბრობ ამ შემთხვევაში მხოლოდ ჰუმანიტარულ ასპექტზე, ერთი წუთით საუბრობ პოლიტიკურ, სახელმწიფოებრივ, საზოგადოებრივ ინტერესზე, რომ მართლაც ეს ფაზა გავიაროთ ძალიან მძიმე დარტყმის გარეშე საქართველოს როგორც სახელმწიფომ და გავაგრძელოთ ფოკუსი და ორიენტირება იმ თემებზე, რაც არის ჩვენს წინაშე როგორც ისტორიული ამოცანა. ეს არის საქართველოს უსაფრთხოების დაცვა ახლა 24 თებერვალს რუსეთის აგრესიული თავდასხმის და მიმდინარე ომის კონტექსტში და ევროკავშირთან ასოცირების და ინტეგრაციის პროცესის წინ დაწევა, რაც არის ჩვენი ისტორიული ამოცანა. Ამაზე გვჭირდება ჩვენ კონცენტრირება, მაგრამ სანამ მიხეილ სააკაშვილის საკითხი არის იმ ფაზაში, რა ფაზაში არის, ვის მოსწონს, ვის არ მოსწონს, ვინ ეთანხმება, ვინ არ ეთანხმება, მაგრამ ვითარება არის გაჭედილი, მათ შორის მედია სივრცით გაჯერებული ამ თემით და თქვენს იჭირება სხვა საკითხები. Აი, ოცნებისთვის არის თუ არა ზუსტად ხელსაყრელი ეს სიტუაცია, სხვა თემებზე არ იყოს კონცენტრირება, ის რაც რეალურად ხელსაყრელია. Ოცნებისთვის არის იდეალური ვითარება, მაია, ამიტომ მე მაქსიმალურად ვცდილობ და ლელო მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ეს კომფორტი მათ არ შეექნათ, მაგრამ მარტო ჩვენი მცდელობა ან ცალკეული ადამიანების მცდელობა ამისთვის საკმარისი არ არის, რატო იცით? ამ ქვეყანაში ძალიან ბევრს აღავლებს მართლა სააკაშვილის საკითხი, ძალიან ბევრს, მის მომხრეებს და არამომხრეებს და ჩემი აზრით ეს ხაზგასასმელია, როდესაც არამომხრეებს და პოლიტიკურად მიუღებელ, მათთვის ვისაც პოლიტიკურად მიუღებელია ეს ადამიანი და იყო და ასეთად დარჩება, მათაც აღელვებთ ახლა ეს სამედიცინო კომპონენტი და სიცოცხლე, რა თქმა უნდა, ადამიანის და ჯანმრთელობა. მაგრამ ამ ქვეყანაში ასევე ყოველდღიური უმძიმესი გამოწვევები აქვთ ადამიანებს და ჩვენ რაც უფრო მეტად გავაგრძელებთ მხოლოდ ამ საკითხის ირგვლივ და გვამყოფებს ოცნება იმ ვითარებაში, რომ მხოლოდ ამ საკითხზე იყოს პოლიტიკური დებატიც, ზოგადად დებატიც, საუბარიც, ყველაფერი ამ საკითხამდე დავიდეს მხოლოდ, კიდევ უფრო გაღრმავდება ის უფსკრული, რომელიც არის უკვე პოლიტიკოსებსა და ხალხს შორის და რომელსაც აჩვენებს მუდმივად ენდია ის კვლევა. რატო აკეთებს ამას ოცნება? ამიტომ აკეთებს. გავაფართოვებ ცოტათი კიდევ პრიზმას, ანუ ბოლო მას შემდეგ, რაც ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში და განსაკუთრებით 2016 წლის შემდეგ, მანამდეც, მაგრამ განსაკუთრებით 2016 რაც უკვე კოალიციურიც აღარ იყო და ერთპარტიული გახდა და კონსტიტუციური უმრავლესობა მოიპოვა. ანუ მისი ერთ-ერთი მთავარი სტრატეგია ოპოზიციასთან მიმართებაში არის ის, რომ ოპოზიცია მუდმივად ამყოფოს თვითგადარჩენის რეჟიმში. და ეს გასაგებია ოპოზიციის პერსპექტივიდან, რომ თვითგადარჩენის რეჟიმში რო ხარ, ამაზე საუბრობ, მაგრამ აბა ერთი წუთი მოქალაქის პერსპექტივიდან შევხედოთ. მოქალაქე რას იღებს? მოქალაქე უყურებს, რომ აი ეს ოპოზიცია თავის წვენში ხარშება მუდმივად, თავისი პრობლემებით არის გარემოცული. ხდები? და შენ რაც არ უნდა შეეცადო
ამის ახსნა მაინც ამას გამართლება არ აქვს, იმიტომ რომ როდესაც ხარ პოლიტიკაში, შენ იმიტომ კი არ ხარ პოლიტიკაში, რომ შენ საკითხებზე იზრუნო მარტო. Რა თქმა უნდა, როცა გავიწროები და პოლიტიკური შევიწროება, ეს სხვა რაღაცების სიმპტომია და ამაზე თვალსაჩინო არ შეიძლება. Მაგრამ მოქალაქეებს უნდა გააყოს ენერგია, უნდა გეყოს ეს ენერგია. Იმიტომ რომ პოლიტიკაში ხარ ხალხის პრობლემების მოსაგვარებლად. Da, sanam ეს არ გახდება ხალხისთვის ნათელი, მანამდე იქნება ის ხელჩატახულობა ის ამბავი. Ai ხალხის პრობლემები რადგან ახსენეთ, მოდი პარლამენტში მიმდინარე პროცესზე გადავიდეთ. Რა არის ახლა ის მთავარი საკითხები, რომ იცოდეს მაყურებელმა მათ საჭიროებებსა თუ მოთხოვნებზე მორგებული, რაზეც მუშაობ დეპუტატები. ხა ერთ-ერთი რა რისი განხილვაც მიდიოდა და მე ვნახე თქვენი თანაგუნდელის დავით უსუბაშვილის განცხადებაც, ეს იყო ეს ეხებოდა ეროვნულ ბანკს. Და აი უსუბაშვილი ამბობს, რომ ოცნება შემოვლითი გზით ერევა, თუ ვინ იქნება ეროვნული ბანკის დროებით და მუდმივი ხელმძღვანელი. აი მოქალაქეებისთვის, მათთვის რომ უფრო მარტივი იყოს, რა სვლის ეს საკითხი? Მათთვის, ვინც გვიყურებს ახლა, აი ეროვნული ბანკის ხელმძღვანელი როგორ იქნება, რა პრინციპით, თითოეული ამ ადამიანის ცხოვრებაზე რა გავლენას მოახდენს? გავლენა შევეცდე მარტივად ახლა, ცოტა დისტანცირებული თემა არის ყოველდღიური მოქალაქის პოლიტიკური ცხოვრებიდან, მაგრამ მარტივად რო ვთქვა რა ხდება. ახლა ხელისუფლება ცდილობს, რომ მოაგვაროს უკაცრავად ამ ტერმინისთვის, მე მგონი ჰიმერული ტერმინია, მოაკვარახჭინოს საკითხი, იმიტომ რომ არ აქვს იმედი, რომ სალომე ზურაბიშვილი დასთანხმდება იმ ეროვნული ბანკის იმ პრეზიდენტის დანიშნვაზე, ვინც ოცნებას უნდა. და აი პრეზიდენტს რომ გამოაცალონ ეს შესაძლებლობა, ეხლა ამას ემსახურება ამ კანონის ცვლილება, რომელიც ინსტიტუციური ნგრევის და დამოუკიდებელ ინსტიტუციაზე, ამ შემთხვევაში ეროვნულ ბანკზე, კანონმდებლების მიერ მიტანილი მორიგი ერიშე, რაც პრობლემა ყველასთვის, იმიტომ რომ როდესაც ხელისუფლება ასე ექცევა სახელმწიფო ინსტიტუციებს, ასე ექცევა ის მოქალაქეებსაც, ასე ექცევა ის სახალხო დამცველსაც, რომელიც კი მართლა ეროვნულ ბანკთან შეხება შეიძლება ძალიან ცოტა მოქალაქეს ქონდეს, თუმცა მას ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციები აქვს, მათ შორის ახლა ჩვენ როცა ვსაუბრობთ ფასები რო გაფრინდა, ინფლაცია როა და ასე ეკონომიკური პოლიტიკა, ფისკალური პოლიტიკა, ესენი ყველაფერი ჯანსაღი რო დარჩეს ქვეყანაში და არ ვიყოთ აი აბსურდში, რა აბსურდშიც ვართ, აქ ძალიან კრიტიკულია ეროვნული ბანკის როლი. Ძალიან კრიტიკულია სახალხო დამცველის როლი. ანალოგიას უნდა ვაკეთებ დამოუკიდებელ ინსტიტუტს, როცა ასე ექცევი ეს მოქალაქეს აყენებს დარტყმის ქვეშ, იმიტომ რომ მოქალაქე რო მაგალითად დღეს ვნახე რომ და მინდა მივულოთ კულტურის სამინისტროსთან დავახმოდოთ ეროვნული მუზეუმის თანამშრომლების გათავისუფლების საკითხი, თქვენ გახსოვთ უკანონო გათავისუფლების, მოიგო დღეს, ვკითხულობდი 52 წელი რომ მუშაობს ადამიანი და არავის არასდროს მისი კომპეტენციები ფუსის ქვეშ არ დაუხანებია, წულუკიანმა შენიშნა მხოლოდ თურმე, რომ ეს ხალხი აღარ არის საჭირო და წააგო დღეს წულუკიანმა სასამართლო დავა. Ამიტომ გჭირდება ჩვენ სასამართლო, რომ შრომითი დავა მოიგოს ადამიანმა მაშინაც კი და იმ შემთხვევაშიც კი, თუ კი მეორე მხარეს არის ისეთი ოდიოზური, მაგრამ გავლენიანი მინისტრი, როგორიც არის თეა წულუკიანი. ხო, ამიტომ გჭირდება ჩვენ ახლა გაფიცვები, რომ იყოს შრომითი უფლები, გასკდა ეს თემა და კიდე უფრო მძიმედ გასკდება, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ჩვენ ყველაფერზე ვიცრით, ალაპარაკოთ შრომითი უფლების გარდა. და სინამდვილეში ეს არის საკითხი, რომელიც ყველას აწუხებს ამ ქვეყანაში, დასაქმებული რომ არის იმას ხომ აწუხებს და აწუხებს, სუდი მოპყრობა, არა ადეკვატური ხელფასი, არა ადეკვატური სამუშაო პირობები, შეუძლებლობა რომ ოჯახური ცხოვრება და კარიერა ერთმანეთს შეათავსოს და ტანჯვაში, მე არ ვიცი საერთოდ ადამიან რომელსაც ოჯახი წყავს და სამსახურიც და რა თქმა უნდა რომ ერთ-ერთზე და არც-ერთზე არ უნდა თქვა უარი, შეთავსება შეუძლებელი ამ ქალაქში, ამ ქვეყანაში ტრანსპორტი რო არ მუშაობს და 3 საათი რომ დღეში გეკარგება იმისთვის რომ სამსახურში მიხვიდე და მოხვიდე და ისე იღლები ამ 3 საათში რომ მე კანცი გაწყვეტილი, ხო? Razem laparakot. კიდევ აი ის საკითხები, რაზეც თქვენ როგორც დეპუტატს შეგიძლიათ, აი ხშირად ისმის ხოლმე ხო კითხვა, აი რა საკეთებ, რა ტიპის კანონპროექტზე მუშაობენ, თუ რაზე მსჯელობენ, რაც მათ ცხოვრებას გააუმჯობესებს, ჩვენი მაყურებლებს, აი ვინც გვიყურებენ, რა შეგიძლიათ მათ უთხრათ, რა არის ახლა ის მთავარი თემები და საკითხები? მე მინდა გითხრათ, რა არის ჩემი პრიორიტეტები, როცა 2023 დაიწყო. ცხადია, რომ მეც და ლელოც ერთი წამით არ მოვადუნებთ ენერგიას ევროინტეგრაციის მიმართულებით და 12 პუნქტის მიმართულებით, რაც არის საჭირო და თქვენ იცით, რომ ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ დავწერეთ შექმნით ძალიან ფართო კონსენსუსი მოვაგროვეთ კონკრეტული კანონპროექტები სასამართლოზე, კორუფციასთან მიმართებაში და ასე შემდეგ, მაგრამ ამის პარალელურად
Pe gavdivart, am ieșit proces și da, are ce mi prioritate. Magalitate, rogor, ești deputat, ești o ție, samși. Da, e sari, magalitate, ce zgutul lui șezut, ești cu nepirta u plebebi. Da, e zalien zime ga mă trebuie, romle, mi-ți mata, baușe, psa, să zrda srule, psa, ta mat o džahet. Ma zalien, zalien concretul lui șezut, ești trebuie ușit, schaz, da, amistui, arastru, zaravi, tu ar moi țala. Antoși e schalhi, covul triune. E sari, rogor, zgit, harta, se vei, șromiti u plebi. E sari, baușta u plebi, da, zalien. Zime gamotul ăvi, romlevit am cocanași baușeb sau. Se sari, sigive, kalta uplevi, kalta uplevi, zero, ce se spula paragot. Ჩვენ ხშირად საუბრობთ ძალადობაზე. ძალადობა ძალიან მძიმე პრობლემაა, მაგრამ მეორე და მნიშვნელოვანი, რაც ასაზრდოებს ძალადობას და ქალს ხდის პირდაპირ, აი, აბსოლუტურად დაუცველს ძალადობის წინააღმდეგ, ეს არის ეკონომიკური მოწყვლადობა ქალების. Და ამას სჭირდება კონკრეტული შეხედვა ამ საკითხს, ამოწევა პრობლემების და ამაზე მუშაობა. Მე რა თქმა უნდა არ მაქვს ილუზია, რომ თემის გადატრიალება შეიძლება ერთი დეპუტატი ოპოზიციონერი და ან ლელო, რომელიც წარმოადგენდა სამი ადამიანი პარლამენტში. Ესეც იმიტომ, რომ ქართულ მოოცნებამ უკანონო და ყოველგვარი წესის გარდა ორი დეპუტატი გააგდო პარლამენტიდან, გარიცხა და პარტიას შეუწყვიტა დაფინანსება. Მაგრამ ეს არმა თავისუფლებს მე პასუხისმგებლობისგან, რომ ამ საკითხებზე ვერ მუშაობდა. Დიახ, ზოგჯერ ადამიანებს რჩებათ განცდა, რომ რა აზრი აქვს ახლა ამ მუშაობას და უკაცრავად, მაგრამ მაშინ რას აქვს აზრი? Მაშინ მე, როგორც არ ვიცი, მაშინ რა მორალური უფლება მაქვს მე, რომ აი ეთერში ვიარო და ეს წარმოვაჩინო როგორც პოლიტიკის კეთება? Ხელები უნდა დავისვაროთ, უნდა ვაკეთოთ საქმე, რომელიც ზოგჯერ რუტინულია, ზოგჯერ მაშინვე არ დადებს შედეგს. Მაგრამ ეხლა ყველას რო გვინდა რომ ხვალვე შედეგი შეიცვალოს, ასე არ არის. Და ოპოზიციაში ყოფნა თავისი პასუხისმგებლობაც გულისხმობს და მე ძალიან მნიშვნელოვანი მიმაჩნია რომ ოპოზიციაში რო ხარ, მაშინ გაკვირდება მათ შორის ამორჩეველი რომ რას აკეთებ. Da, ისრო ოპოზიციაში ვარ და ბერკეტები, რა თქმა უნდა, ბერკეტები ხელისუფლებას აქვს, მაგრამ მაშინ ოპოზიციის ფუნქცია არის. ხო, არა, ამიტომ ვიხედეთ, რომ ამაზეც გასაუბრეთ. Მალე, ძალიან მოკლედ ვიტყვი, ეს ძალიან საშიში მესიჯია, რომლის კულტივირებასაც ივანიშვილის იდეოლოგია ეწევა, ძლებია, ოპოზიცია საერთოდ აზრი არ აქვს. Თუ ოპოზიციაზე ვერს ვამბობთ, ეს ნიშნავს, რომ დემოკრატიაზე ვამბობთ თუ არს. Რა თქმა უნდა, აზრი აქვს, რომ ბერკეტში როცა ხარ, უნდა იმუშაო. Unda imușavo da acțiunea răș șegizria, tundat opoziția și copnistru. Didi madloba, Ana Nacrușiul, parlamentist deputat, Sislelu Sakartvelos, tu ești armoat găs.